ჩვენი დღევანდელი რესპონდენტის ფორბსელია, თან ყველა კრიტერიუმით მეტის კომპანია ჩირინას დამფუძნებელმა. დამფუძნებელს უბრალოდ ამერიკულმა გამოცემამ საქართველოში შარშან წლის მეწარმის სტატუსის სრულად დამსახურებულად მიანიჭა. ჩემთვის პრეზო ვაშაკიძე გამორჩეული რესპონდენტია, მისი აზრი უბრალოდ ყველაფერზე მაინტერესებს და პირველ ბლოკში დარჩენილ მცირე დროში მე შევესწრები. თქვენთვის გავარკვიო, რა აფერხებს ჩვენი ქვეყნის სწრაფ განვითარებას, რას ნიშნავს ასეთი სტატისტიკა ქვეყნისთვის და რა გეგმები აქვს მის კომპანიას, რომელმაც ბრენდი BUBU უკვე საქართველოს ფარგლებს გარეთაც სერიოზულ წარმოებად მოგვევლინება. ბატონ რევას, დილამშვიდობის, მე კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ რევას ვაშაკიძეს, კომპანია ჩირინას დამფუძნებელს. მადლობთ, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გილოცავ დამოუკიდებლობის დღეს. მადლობ და მეც მინდა მიულოცო მთელ საქართველოს მოსახლეობას ეს დღე. 100 წელი, 101 წელი გავიდა. მე ჩემი აზრით ალბათ თქვენთვის საინტერესო იქნება ეკონომიკური თვალსაზრისით რა გამრეთ ამ პერიოდში, რა ვიყავით და სად მოვედით, საერთოდ ვითარდებით თუ არა, ეს კიდო საკითხია. 100 წელთან დაკავშირებით არა, მაგრამ 28 წელთან დაკავშირებით გადაცემის ეპილოგურ ნაწილში გვაქვს ერთგვარი რაღაც სიმულაცია გაკეთებული ამ 28 წელზე. შედარებით ხელშესახები ჩვენთვის, ბატონ რეზო, რა არის დღეს 2019 წლისთვის თქვენი გადმოსახედიდან მთავარი შემოფერხებელი საიმისოთ, რომ ეკონომიკა განვითარდეს უფრო სწრაფი ტემპებით? მე დავიწყებთ დასაწყისში სოფლის მეურნეობიდან, იმიტომ ამ სფეროში ძალიან ბევრი ფული იყო ჩადებული, ძალიან ბევრი სახელმწიფოს მხრიდან, ბანკების მხრიდან, აგრეთვე ბევრი ადამიანი რესურსი იყო ჩადებული და ბევრი დასავლეთი ჩვენი პარტნიორებიც გვეხმარებოდნენ ამ მიმართულებით. მაგრამ ძირითადი პრობლემა რაც იყო და რა იგივე არის, რომ კურსი არის აღებული მცირე ფერმერული წარმოებასთან დაკავშირებით. ანუ პრობლემაა, რომ მასშტაბებზე და მსხვილ კონგლომერატებზე არ ხდება აქცენტირება? არა, არ ხდება აქცენტირება და მე გეტყვი, რომ მცირე საწარმოები ფერმერული არა კონკურენტ უნარიანი არიან. ეს თუ გავითვალისწინოთ, ჩვენ სამხრეთით არის თურქეთი და ჩრდილოეთ რუსეთი არის და რომელსაც დიდი საწარმოები აქვს სოფლის მეურნეობის ძარში და ყოველთვის კონკურენტ უნარიანი არიან. ჩვენ გრანტებიც მივიღეთ საქართველოს გრანტები ამ სფეროში, რომ განვითარებულიყო მცირე წარმოება, მაგრამ ეს კონკურენტული არ არიან და ეს მოგვდებია. ბატონ რეზო, ამ ტიპის მიმართება სოფლის მეურნეობასთან მიმართებაში, რომელიც წლები აგრძელდება დონორების მხრიდან, ბოლო წლებში განსაკუთრებით აქტიურია სახელმწიფო გადასახადის გადამხდელების თანხის ინვესტირებით, ხშირად სუბსიდირებას ამ ბოლო პერიოდში სხვა რამეს ვთქვათ არქმევენ, მაგრამ არაფერი არ იცვლება საბოლოო ჯამში. შეიძლება თუ არა უკვე ეფექტის დათვლა ამ წლების განმავლობაში, რომ ამან სოფლის მეურნეობაზე ცალსახად იმოქმედა დადებითად, ან იგივე ადგილას ვდგავართ, იმიტომ რომ ტექნოლოგიების და განათლების კუთხით თუ არ ჩავთვლით ცალკეულ გამონაკლისებს, ჩვენ შედეგი ნაკლებად ვარ. გეტყვით, ეხლა სოფლის მეურნეობაში ძირითადად ეს არის, უნდა შეიქმნას ფუნდამენტი. ფუნდამენტი ჩვენი საერთოდ ნებისმიერი სოფლის მეურნეობის არის ხორბალი, მარცვლეული და თუ იმას გავითვალისწინოთ, საქართველო არის ძალიან კარგ პირობებში, კლიმატურ პირობებში და საქართველოში არის დიდი რაოდენობით წყალი და რაღაცა, ჩვენ გვაქვს იდეალური პირობები საერთოდ ამ მიმართულებით. სოფლის მეურნეობით თუ უარს ვიტყვით და დაფინანსებაზე უარს ვიტყვით წვრილი მეურნეობებს და გადავალთ უფრო დიდ მეურნეობებზე, ეს საბჭოთა კავშირში იყო, საბჭოთა მეურნეობებს უძახოდა დიდ მეურნეობებს, მაგრამ ეს საჭიროა, კერძო დიდი მეურნეობები გახდეს. ჩვენ საქართველოს შეიძლება რამოდენიმე წელიწადში, დაახლოებით 4 წელიწადში იმპორტიორიდან გადავიდეს ექსპორტიორ ქვეყანად. თუ ჩვენ დავიწყებთ მოყვანას ხორბლის, სიმინდის, მარცვლეულის, რა ვიცი, ყველა პროდუქტის და ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი პირობები ამ მხრივ, მაგრამ აქ სულ სხვა მიდგომა არის საჭირო. როგორ იყენებს ამ ყველაფერს სახელმწიფო დოტაციის გარეშე, ჩვენ სოფლის მეურნეობაზე ვსაუბრობ და აქვე მინდა ვახსენო ჩირინას,
ისი დღევანდელი სტატუსი რა ხდება, თქვენი გეგმები რა ეტაპზე აზერბაიჯანთან დაკავშირებით, ექსპორტი ვიცი რომ მიმდინარეობს, მაგრამ იქ უკვე წარმოებაზე მიმდინარეობდა საუბარი. ხო, ჩვენი ხა რაც შეეხება ჩვენ წელს დაგვეგივლი გვაქვს წარმოების გაზრდა დაახლოებით 35-40%-ით, ამას ალბათ წლის ბოლოს მშენებლობას დავამთავრებთ და მარტის წვეში უკვე ახალ და ეს ინვესტიციებში გამოხატული რამდენი იქნება? ეს ინვესტიციებში გამოხატული დაახლოებით 30-35 მილიონი ლარი. ლარი, გასაგებია. ხო. და სხვა გეგმები ბიუ-ბიუდან გამომდინარე, ასე სხვა მეუბნები. ბიუ-ბიუ და ჩვენ გვაქვს გეგმები, ეს არის ხორცის გადამუშავების საწარმოს აშენება. ძირითად ხორცს გამოვიყენებთ ჩვენ ხორცს პროდუქტებს. Да, ну, как гетквит, ро, რაც შეეხება ხა აზერბაიჯანს, იქ ჩვენ ალბათ წელს გავხსნით სადისტრიბუციო კომპანიას და როდესაც გავხსნით, გავიგებთ, რომ როგორია ბაზა და რაღაცა, მერე დავიწყებთ წარმოებაზე, ხო. ფიქრს. ბატონო რეზო, ჩვენი საუბრის ბოლოს უმთავრესი თემა რა შეიძლება გამოიკვეთოს დღევანდელ დღეს, როგორც შემოფერხებელი ფაქტორი, ჩვენ მხოლოდ სოფლის მეურნეობაზე გავაკეთეთ აქცენტი ეკონომიკის განვითარებისა. თქვენ პირადად რას გამოყოფთით? ეკონომიკის განვითარებისთვის გეტყვით, რა ჩვენ აი ფორბსის ჟურნალთან მოლაპარაკება გვაქვს და ჩვენ ალბათ გამოვაქვეყნებთ დაახლოებით 15-20 სტატიას, რა უნდა გაკეთდეს. თქვენი საავტორო სვეტები იქნება? ხო, საავტორო სვეტები, რა უნდა გაკეთდეს, რომ ჩვენ ჩქარი ეკონომიკური განვითარება მივიღოთ. ეს საშუალებას მოგცემს ჩქარა განვითარების და ერთი რაც მთავარი არის, რომ ჩვენ რასაც ავაშენებთ, ჩინეს არ ეხება სხვაც, უნდა იყოს ექსპორტ ორიენტირებული. იგივე თუ ჩვენ გეტყვით, ჩვენ გეგმები გვაქვს კარტოფილის წარმოებაზე. ანუ შეიძლება უკვე ითქვას, რომ ჩირინას გადაწყვეტილი აქვს ამ მიმართულებით ინვესტიცია. შეგვიძლია ხო ვთქვათ. რომ კარტოფილის წარმოება 23-24 წელში და ჩვენ გვინდათ იმპორტიორი ქვეყნიდან კარტოფილი გახდეთ ექსპორტიორი და ჩაანაცვლოთ სრულად იმპორტი. სრულად ჩაანაცვლოთ იმპორტი. ჩირინა ამას შეძლებს. ხო, მაგრამ ასეთივე შეიძლება გაკეთდეს ბევრ სფეროში საქართველოში და მე რა ვიცი ხა, იქ ბევრი ეკონომიკური ცვლილებები არის საჭირო, რომ ჩვენ გაფხვდეთ. მე ვიცი ამისთვის რა არის საჭირო. რო წაიკითხონ რევაზ ვაშაკიძის საავტორო სვეტები ფორბსში. მადლობა მომბზანებისთვის ბატონო რეზო, წარმატებულ დღეს გისურვებთ. რევაზ ვაშაკიძე კომპანია ჩირინას დაფუძნებელი და მართველი პარტნიორი.